გამარჯობა ძიფას ტელემაყურებლებო, ჩვენი მიკროფონები გამერები თბილისის სპორტის სასახლეშია, სადაც დაიწყება არამარტო ტურის, არამედ სეზონის ცენტრალური შეხვედრა. თავდაცვის სამინისტროს არმიის საკლუბო გუნდსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდებს შორის. მე თავიდანვე მინდა მოგილოცოთ ყველას სრულიად საქართველოს ის წარმატება, რომელსაც დღეს მიაღწია საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია სუპერლიგამ და ყველას მადლობა გიცნობთ, ვისაც გეკითხა. დღეს სპორტის სასახლეში მე არ ვიცი რამდენია, ყოველ შემთხვევაში 10000-ზე მეტი მაყურებელი მოვიდა. რა თქმა უნდა, ეს რაოდენობა შეიძლება ევროპული რანგის თამაშის მაყურებლებს არ აგვირებს, მაგრამ მე მინდა გითხრათ ის რეკორდი, რომელიც დამყარდა დღეს. ერთი საათით ადრე 10000 მაყურებელი უკვე იჯდა სპორტის სასახლეში. ხო, ჩვენ გვერდით ნუმზარ კანდელაკია, საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი, რომელიც მრავლის მნახველია და ისიც გაოცებული თვალით უყურებდა გადაჭედილ სპორტის სასახლეს. და სწორედ აი აქედან ვიწყეთ. ეს უკვე დიდი წარმატება, არავინ როგორ დამთავრდება ეს შეხვედრა, რომლის შედეგს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თითოეული მათგანისთვის, მაგრამ მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის, სპორტის მოყვარულებისათვის და არამარტო სპორტის მოყვარულებისათვის ეს გამარჯვება. საქართველოს ჩემპიონატის არც გადამწყვეტი, არც მეორე ეტაპის რიგითი ტურის ცენტრალურ მარს ესწრება 10000-ზე მეტი მაყურებელი. და კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით მადლობა გადავუხადოთ ყველას, როგორც საქალაქმეტყველო ფედერაციას. და მე მგონი ეს არცაა გასაკვირი. სულ ახლახან საქართველოს ეროვნული ნაკრები კალათბურთში ჩვენი ქვეყნის საუკეთესო გუნდად მიიჩნიეს. აი ესეც უკვე თავისთავად დღევანდელი შეხვედრა დაიწყო ზუსტი პოზიციებით საშუალებას ორი მატჩიდან, თითქოს შეუსაბამეს აი ამ სიტუაციას კალათბურთელებმაც. ხოლო რაც შეეხება თითოეულ გუნდს, როგორც თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობას და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს, დიდი მადლობა მთელი სრულიად საქართველოს სპორტის მოღალატეთა სახელით და აგრეთვე მათ, ვინც და ვისი აქტიურობითაც მოხდა ეს ყველაფერი. ახლა კი თავად მატჩის შესახებ, რა თქმა უნდა, ყველა იმ კალათბურთელს წარმოგიდგენთ, ვინც განაცხადშია შეტანილი, ვისი გვარებიცაა შეტანილი განაცხადში. არმია, გივი ბაქრაძე, გია ბაბიაშვილი, ანტონი ბოისა, ოტეტუგუჩი, სამიტორი ანგარიში, წინ არმია, ოტეტუგუჩი, გიორგი პირველაშვილი, ანატოლი ბოისა, რევა ზაფერელიშვილი, ადა გეცმოდა. ორი გულის ავტორი ანტონი ბოისა იყო. რევას ათანელიშვილი, დავით უგრეხელიძე, სერგო ათლაშვილი და ირაკლი საყვარელიძე. აი ეს კალათბურთელები გამოვიდნენ დღეს ყველაზე. შეიძლება ზოგიერთი საერთოდ ვერ ვიხილოთ, მაგრამ მაინც მათი წარმატება აი ამ დღევანდელ საკალათბურთო სპორტულ ზეიმში სვლილი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. შინაგან საქმეთა სამინისტროს საკლუბო გუნდი დავით ვერიშვილი, ელექსო ლაფანაშვილი, ბესი ბრეჟავა, გიორგი ნიკოლაძე, ტროი კოტონი, გიორგი ნიკოლაძე, არბატაძე, სოსო შერმადინი, დავით ეგანოვიჩი, კოტა კონარაძე და ლატო სუკიშვილი. ანგარიშია 9:02 გასულია, 5:33. შინებულა დაიწყეს თამაში არმიელებმა, ახლა შორეული ხორცნა, ეს გახლდათ ბარბაკაძე, არ წავიდა აქვე კარგას გულს და მისი კოლეგა მეცამეტე ნომერი უფლება, შემდეგ ტუგუში ბურთი გავიდა მოედის პარკურს გარეთ ბარბაკაძის აქტიურობის შემდეგ. რაც შეეხება არმიის საკლუბო გუნდის ხელმძღვანელობას, მთავარი მწვრთნელი ლევან მოსეშვილია, მას ეხმარება ვაჟა ხეიძე, ეს ტანდემი დიდხანია ქართულ კალათბურთს მიუძღვის წინ ათეულის მეტის განმავლობაში. კლუბის პრეზიდენტი ბესარიონ ბერულაშვილი, ყველასთვის ყველაზე პოპულარული, ნუ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პიროვნება საქართველოში, რომელიც მრავალ ფრონტზეა ალბათ ყველაზე ცნობილი და დღეს იგი საკალათბურთო სამყაროში გახდა ალბათ ყველასათვის მისაღები პიროვნება. ვიცე-პრეზიდენტი იოსებ გაბრიჭი და მენეჯერი ლევა ჩალიშვილი, მწვრთნელი ვახტანგ მოსეშვილი, ექიმი თემურ შვედერიძე. რაც შეეხება გიორგი ბაბიაშვილი, ორი გოლი სამინისტროს საკლუბო გუნდს, მთავარი მწვრთნელი არჩილ ჟერტი, მას ეხმარება
Сосо Шермадинов.